მოგესალმებით მსმენელებო, დღეს მე ვისაუბრებ იდეოლოგიებზე და რელიგიაზე, თუ რატომ არიან ადამიანები იდეოლოგიის გავლენის ქვეშ და რელიგიის გავლენის ქვეშ და რატომ ჭირდებათ ის. სანამ დავიწყებდი ამ თემაზე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. თქვენ იცით რომ მსოფლიოში უამრავი რელიგია და იდეოლოგია არსებობს. რელიგიებში გამოკვეთილი 4 რელიგია არსებობს: ქრისტიანობა, ისლამი, ინდუიზმი და ბუდიზმი. კიდევ ბევრი უამრავი რელიგია არსებობს, მაგრამ ეს 4 მაინც გამოკვეთილი არის. იდეოლოგიები ძალიან ბევრი არსებობს, მაგრამ გამოკვეთილი იდეოლოგიები არის ესეთი: ლიბერალიზმი, ჰუმანიზმი, ფემინიზმი, კომუნიზმი, რაღაც კულტურული მარქსიზმი, ასევე კონსერვატიზმი და კიდევ უამრავი იდეოლოგიები არსებობს, უბრალოდ გამოკვეთილი ეს იდეოლოგიები არის. თქვენ არ გეგონოთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში არიან რელიგიური ადამიანები და იდეოლოგიის გავლენის ქვეშ. Ну, ეს მსოფლიოში არიან ესეთები. იშვიათია ისეთი ადამიანები თქვენ მოძებნოთ, რომლებიც რელიგიის გავლენის ქვეშ არ არიან და არც იდეოლოგიის გავლენის ქვეშ არ არიან. როგორც წესი ნაციონალისტურ ქვეყნებში რელიგიის გავლენის ქვეშ არიან. აი, ჩვენი ქვეყანაც ეგეთი არის. ჩვენთან რელიგიას აქვს დიდი გავლენა და არა იდეოლოგიებს. იდეოლოგიები არსებობს ჩვენთან, არიან ლიბერალები, ჰუმანისტებიც, მაგრამ ისეთი დიდი გავლენა მათ არ აქვთ. საქართველოს რელიგიური ქვეყანა და რელიგიას გაცილებით დიდი გავლენა აქვს. ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ზოგადი სიტუაცია არის. სომხეთშიც, აზერბაიჯანშიც, თურქეთში და რუსეთშიც რელიგიას უფრო დიდი გავლენა აქვს ვიდრე იდეოლოგიას. განსხვავება არის ევროპაში. ევროპაში იდეოლოგიებს უფრო დიდი გავლენა აქვს ვიდრე რელიგიებს. ანუ რელიგია უკვე სუსტია იქ, მოისუსტებს და ხალხზე და ხალხის ცნობიერებაზე მას გავლენა არ აქვს, მაგრამ იდეოლოგიებს აქვს გავლენა. ლიბერალიზმი, თანამედროვე ლიბერალიზმი, ჰუმანიზმი, სოციალიზმი, ანუ არის გავრცელებული იქ და ძალიან ბევრი ადამიანი არის ესეთი. ამერიკაში კიდევ ცოტა განსხვავებული სიტუაცია არის. დაახლოებით 90% ამერიკა არის რელიგიური. და 90% ამერიკა არის იდეოლოგიის გავლენის ქვეშ. და აი ის ხალხი სად არის, ნუ არ ვიცი, ვინც არც რელიგიის გავლენის ქვეშ არის და არც იდეოლოგიის გავლენის ქვეშ. აი ის იმ ადამიანმა უნდა თქვას, რომ მართლაც ის ადამიანი არის თავისუფალი ადამიანი და ინტელექტუალი ადამიანი. იშვიათია ეგეთი ხალხი ნამდვილად. ეს ყველაფერი იმის დასკვნას გვაძლევს, რომ ადამიანს მისწრაფება აქვს იმისა, რომ გავლენის ქვეშ იყოს. უბრალოდ ადრე იყო შუა საუკუნეებში რელიგია, მე-11-12 საუკუნეებში იდეოლოგიები არ არსებობდა და შემდეგ რენესანსის ეპოქაში გაჩნდა იდეოლოგიები და იდეოლოგიებმა კონკურენცია გაუწიეს რელიგიას. მაგრამ რაღაცის გავლენის ქვეშ ხო მაინც არის ადამიანი. ადრე თუ იყო რელიგიის გავლენის ქვეშ, ეხლაც არიან მართალი, მაგრამ ადრე თუ ავი დედამიწის 95% იყო რელიგიის გავლენის ქვეშ, ეხლა უკვე იდეოლოგიის გავლენის ქვეშაც არიან. ასე რომ ადამიანს მისწრაფება აქვს იმისა, რომ ის იყოს ან იდეოლოგიის გავლენის ქვეშ, ან რელიგიის გავლენის ქვეშ. ეს რაღაცა ქართული ფენომენი არ არის, ზოგადად კაცობრიობას აქვს ამის მისწრაფება. ძალიან ბევრს ჰგონია საქართველოში, რომ ათეიზმი არის ასე იდეოლოგია კონკრეტული და ქადაგებს ათეიზმს და რელიგიის დონეზე არის უკვე ათეიზმი. ეს არ არის ათეიზმი, არ არის რელიგია. ანუ ათეისტი არ ავრცელებს ათეიზმს, არ ახვევს თავს თავის რაღაცა შეხედულებს და გინდა თუ არა შენს ჩემნაირი იყავი. ათეიზმი რელიგია არ არის, ეს არის მოძღვრება იმასთან დაკავშირებით, რომ შენ მიხვედი იმ დასკვნამდე, რომ შენთვის ღმერთი არ არსებობს. აი ეს არის ათეიზმი. საბჭოთა კავშირმა დაამახინჯა ათეიზმი. საბჭოთა კავშირმა ათეიზმი რელიგიის დონემდე აიყვანა და ნახეთ კიდევაც როგორ დაასრულა მან. საბჭოთა კავშირი დაიჩელა და აღმოჩნდა, რომ უმრავლესობა რელიგიური ადამიანი იყო. ასე რომ ათეიზმი რელიგია ნამდვილად არ არის. ათეისტი ადამიანი მქადაგებელი არ არის. ათეიზმს არ ავრცელებს სოფლიოში, იმიტომაც სოფლიოს მოსახლეობის მხოლოდ 7% ათეისტი. მოსახლეობის 93% სოფლიოში არ არის ათეისტი. ანუ ეს არ არის რელიგია. ეს არის უბრალოდ შეხედულება სამყაროსადმი. არსებობს თუ არა ღმერთი, ვინ შექმნა სამყარო? ეს შეხედულება არის უბრალოდ.
იმიტომაც მე არ მყავს მიმდევარ და არც მეყოლება, იმიტომ რომ მე არ ვკადაგებ ათეიზმს. მე რომ ვკადაგებდე ათეიზმს, მიმდევრები გამიჩნდებოდა, რომ ესე ვლაპარაკობდა ესე, რომ აი გინდა თუ არა ათეიზმი ჯობია რელიგიას, იყავით ათეისტები, უფრო კარგები გახდებით, ანუ ეს არის ალტერნატივა იქნებოდა ეს, ხომ? იმიტომ არ მყავს მე მიმდევრები, მე ხალხს ალტერნატივას არ ვთავაზობ. მე როგორც ვაკვირდები, ადამიანების უმრავლესობა მისმენს რელიგიური. მათ ჭირდებათ ალტერნატივა სხვა, ჩანაცვლება, ანუ არიან რელიგიურები, ახალი მასში უნდა გადავიდნენ. ისინი ითხოვენ გავლენას და მე არ ვთავაზობ ათეიზმის სახით რელიგიას. მე უბრალოდ ვაჟღერებ ჩემ შეხედულებებს ბევრ თემასთან დაკავშირებით. ერთ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით არა, მაგრამ მე არ მოუწოდებ ხალხს, რომ ისინი გახდნენ ათეისტები. აი არც ერთხელ არ მომიწოდებია ხალხისთვის, რომ ათეიზმი ჯობია რელიგიას და იყავით ათეისტები და თქვენ კარგად იცხოვრებთ, ან ავი უფრო ჭკვიანები გახდებით და ასე შემდეგ. დასკვნა ის არის, რომ ადამიანები ითხოვენ ან რელიგიას, ან იდეოლოგიას. მე რომ დავიწყო ლიბერალიზმის გადაგება, მე გამიჩნდება მიმდევრები, მათ შორის ისეთებიც, რომლებიც იყვნენ რელიგიურები და გახდებიან შემდეგ ლიბერალები, მაგრამ ეს ჩემი მიზანი არ არის. მე არ მოვითხო ხალხისგან, რომ რაღაცა მე დამიჯერ უნდა ყოველთვის მეთანხმებოდნენ და რაღაცა გახდნენ ლიბერალები ან ათეისტები ან ასე შემდეგ. ასე რომ ათეიზმი, დასკვნა ის არის, ათეიზმი რელიგია არ არის. რატომ მოითხოვს ადამიანი იდეოლოგიას და რატომ მოითხოვს რელიგიას? ამ კითხვაზე პასუხი მარტივია, იმიტომ რომ ადამიანი არის სოციალური არსება და მას უნდა რომ საზოგადოებაში ცხოვრობდეს და მიყვენენ აღაც კონკრეტულ ადათ-წესებს. აი რელიგია აი ამას ქმნის, საზოგადოებას ქმნის, ადათ-წესებს ქმნის და საზოგადოება იქნება როგორც კოლექტიური, ანუ აკავშირებს ერთმანეთთან ის ტრადიციები, ფასეულობები, ღირებულებები, მათ აქვთ საერთო და ეს ყველაფერი თაობიდან თაობას გადაეცემა. აი ათეიზმი ესეთი არ არის, შეიძლება თქვენი мама იყოს ათეისტი, მაგრამ თქვენ არ იყოთ. შეიძლება თქვენ იყოთ ათეისტი, მაგრამ თქვენი შვილი არ იყოთ ათეისტი. და რელიგიაში როგორც წესი ესე არის ხოლმე, როგორც წესი ხშირ შემთხვევაში, რომ თაობიდან თაობას გადაეცემა ეს რიტუალები, ადათ-წესები, ფასეულობები და ღირებულებები. ეს ესე არის, ხო? ანუ მე-4 საუკუნეში გაქრისტიანდა ქართლი და 21 საუკუნე და ისო ქრისტიანები არიან, ხო? ანუ რამდენი წელია უკვე 1600 წელია თაობიდან თაობას გადაეცემა ეს რელიგია. ათეიზმს ეს არ შეუძლია, იმიტომ რომ ათეიზმი რელიგია არ არის. ათეიზმს არ შეუძლია რაღაცა მოსახლეობის უმრავლესობა იყოს ათეისტი და 1500 წელი გადასცეს ეს მემკვიდრეობით საზოგადოებას. ათეიზმი არის ინდივიდუალური, ინდივიდუალურ რაღაცა, ინდივიდუალური შეხედულება, ხოლო რელიგია არის კოლექტივისტური შეხედულება, ანუ მასობრივი. ათეიზმი მასობრივი არ არის. ათეიზმი არის ინდივიდუალური შეხედულება სამყაროსადმი. ღმერთზე შეხედულება არსებობს თუ არა, ინდივიდუალური შეხედულება არის. და საბჭოთა კავშირმა კი ეს შეცდომა დაუშვა და იმიტომაც ერთ-ერთი მიზეზია რატომაც დაინგრა. გადავით იდეოლოგიებზე. ადამიანებიც მარტო რელიგიას არის იდეოლოგიებსაც ითხოვენ. ანუ ეს ხდება ჩანაცვლება. რელიგია ბევრისთვის მოძველდა და ახალი რაღაც ჭირდებათ და იმ ახალ რაღაცაში ხედავენ იდეოლოგიებს. და ეს იდეოლოგიები მათ გონიათ პროგრესი, წინწასვლა, რომ ეს არის ძველზე უკეთესი. ეს ახალი არის უკეთესი. ანუ ჩანაცვლება ხდება. რეალურად, ანუ ადამიანი ცვლის იყო რელიგიური წარსულში, აწმყოში არის უკვე იდეოლოგიის მსხვერპლი. წარსულში იყო რელიგიის მსხვერპლი, რელიგიის მონა იყო, აწმყოში უკვე იდეოლოგიის მონა არის. განსხვავება არის ის, რომ რელიგიაში იყო ღმერთი, იდეოლოგიაში ღმერთი არ არის. იდეოლოგიაში ადამიანი არის ავტორიტეტი. კომუნიზმში, სოციალიზმში, ლიბერალიზმში, ჰუმანიზმში, ფემინიზმში იქ ადამიანი არის ავტორიტეტი და არა ღმერთი. მაგრამ ავტორიტეტი ხო არის მაინც? ვიღაც ხო არის ავტორიტეტი მაინც? აი ეს არის ფუძე, ეს არის ავტორიტეტი, მაინც ხო არის ვიღაცა? უბრალოდ ის ავტორიტეტი ხო რაღაცა სასწაულებს არ ახდენს,
რელიგიისგან განსხვავებით. ეს არის და ეს. ანუ ჩვენ იმ დასკვნამდე მივდივართ, რომ ადამიანებს მისწრაფება აქვთ იმისა, რომ ისინი იყვნენ ან რელიგიურები, ან იდეოლოგიის მსხვერპლები. ვისაც არა აქვს მისწრაფება, იყოს რელიგიური ან იდეოლოგიაში იჯდეს ის, ეს ადამიანი მართლაც იშვიათი არის, ნუ ესეთ ადამიანს მე არ შეხვედრივ ყოველ შემთხვევაში. მართლაც იშვიათი არის ესეთი ადამიანი, რომელიც არ განიცდის იდეოლოგიისგან გავლენას და არც რელიგიისგან გავლენას. მართლაც ესეთი ადამიანი მართლაც იშვიათი არის. ასე რომ ადამიანები არიან რელიგიურები და ასევე იდეოლოგიაში ზიან. ანუ ესე არის. ეს ნამდვილად ესე არის. და ეს ადამიანები ითხოვენ ავტორიტეტებს რელიგიაში. ეს არის მოხუთლები, სასულიერო პირები, წმინდანები, ბიბლია, წიგნები, საღვთოწერილები, ღმერთი. იდეოლოგიაში იდეა არის თვითონ და ავტორიტეტები, ადამიანები, რომლებმაც ამ იდეოლოგიაში რაღაცა სახელი მოიხუჭეს, ან თვითონ რაღაცა წიგნი დაწერეს, ან ასე შემდეგ. დასკვნა ის არის, რომ ადამიანი ითხოვს ავტორიტეტს რელიგიაშიც და იდეოლოგიაშიც. აი, ამის თქმა მინდოდა ძვირფასო მსმენელებო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე ნახვამდის.